დღეს სმარტულები ვეთამაშებით ქართული ლიგის ორგანიზატორებს და რედაქტორებს. მასანკანის პრეზიდენტი, ქართული ლიგის ორგანიზატორი, აბსოლუტური ლეგენდა ნიკოლოზ მახვილაძე, იგივე ასტამა და ჩემი უფროსი მეგობარი. ესე ამდენი რაღაც შემძლე რა თქმა უნდა, აბა რა. მე ვეთამაშები ვაჟ-უკალონთა სიმღერა. იცი სიმღერები? ყველა. რომელი მიდი დავა. ერთიდან ხუთამდე ვიცი. ვნახოთ ქართულ სიმღერებში ვინ უფრო ძლიერი აღმოჩნდება, ხო? რა თქმა უნდა. მზად ხარ ხო შენ რო დავიწყებ? სწორად მომიწვია. ძალიან იშვიათი შემთხვევა, მე და შენ რო ვეჯიბრებით ერთმანეთში, იმიტომ ძირითადად შენ აცხადებდი ხოლმე და მე ვეჯიბრებოდი სხვებს, მაგრამ ნუ ესე. ესეთი თქვენ ხო სადით ერთმანეთს? ხო, კი ბატონო. აუ ამას რას ვსვამ, იცი მოგვეჭვე. ოპა. ეს ეს მერე მონაწილეს მიაქვს სახლში? კი, შენთვის შეიძლება. მეზობლები რო გავაღვიძო. კი. პირველი გამოუშვი. ღვინო, ღვინო, ღვინო. ა მეცადე? დავლევ, დავლევ, აბა რას არა. დავლევ აბა რას ვიზავ? დავლევ, სამი ჭიქაა და დავლევ, დავლევ, დავლევ. ა რა თქმა უნდა, სამი დალია შეგერგება იქნება, უეჭველ. სამი, მანახე? არა, ღვინო, ღვინო. სამი დალია შეგერგება, არ დაითვრები. მე კი დამავიწყდა, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ შეგერგება რომელია? აი შეგერგება რომელია მითხარი? სამ ჭიქას რო დალევ არ დათვრები. სამი დალია შეგერგება. არ დაითვრები. აშკარად შეიძლება. რა არ დაითვრებია რა. გითხარი მოგიგებნებ. არა, ძალიან ძლიერი ყოფილა ეს, ხო? ყვავილი. ის მეორე რა არის? ანუ შენო რა, ესე ანიშნავს, ანუ შენ, ყვავილი, შენ. ყაყაჩო მაქვს შენი არა, ყაყაჩოთა სა სიწითლი. ხო. შენ ჩემი ყვავილი ხარ, სიყვარული. თვითონ ქნა. ეს ყვავილები რო აჩუქა ბიჭმა გოგოს თვალები დაულურჯეს თუ რა იყო? ვიღაცა დახვდა იმის ის რო ძმა ან ვიღაცა და მაშინ თუ რა იყო? შენ შენ დაგიკრებთი მაგვარდებს. აა ყაყაჩო. ალა ამაზო. ცისფერი თვალია, ხო? ჩემო ცისფერ თვალება მოხატულო კალმითო. რო? კალამი არ არის? არ არის. ყაყაჩოსა სიწითლითა ყანა არ არის არც ერთი. არ არის ყანა. აი, ხალხო იცით ეს სიმღერა? არა, არა. წეღან იცი რა გვიკარნახეს? TikTok ტრენდიაო. გაქვს TikTok-ი? ბიჭო, რავი, ყაყაჩოს რა სიმღერები არის ერთი? ყაყაჩო მაქვს შენი ბაღის, ბაღში წამწამა ყაყა რაღაც ეგ ხო არის? ძალიან ძველი სიმღერაა. ყაყაჩო ნი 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 სიტყვები არ ვიცი რა. რა სიმღერაა? მარტო ყაყაჩო ვიცი რა. კაი, გივი ჩაუთვალე. აი ქართულ ლიგაზე გამოვიდა მე მგონი ნინი. აი რაღაცას გვეღადავებიან ასტამ ეს რა. ეს სიმღერა ეხა ყაყაჩო ხარ ტურფა თვალებიანი. ეს სიმღერა ვინ მოიგონა ე? ანუ ზოგადად არა, ეხა აქ ჩვენ რო გვქონოდა. არ ვიცი, შეგვიძლია რომ დავსაჯოთ. სიყვარ ჯერ დაიხოცნე მერე იქორწინდეს მამდი ხო არა რამე. სიყვარული? თუ მოკვდება კი არა და თუ იქნებ არ სიგზეს არ ა? თვალი. სიყვარული. პირველი ანუ სიყვარულია? არა, გოგო და ბიჭის ჩაქრა. აა ესენი კოცნიან ერთმანეთს, მერე კუბო წავიდა და გახედეს. კუბოა თუ სასაფლაოა? სასაფლაო ხო, ნუ ქვემოთ არა, ბიჭო, კუბოა ესე, სასაფლაო ესე. ხო, ანუ სასაფლაოზე წაიყვანა, ანუ სასაფლაოზე არიან გოგო და ბიჭი, კოცნიან ერთმანეთს და არა, ჯერ კოცნიან ერთმანეთს, მერე სასაფლაოა. მერე კვდებიან. მერე ეს მიდის და თვალებს უყურებს. ხო. მიყვარხარ საფლავის საფლავის საფლავში ჩამოყვები თვალებით. არა, ეგ არ იქნება ეხლა. აა ამოყვები იქნება თვალებით. რა არის ეს და მოიცადე? საყვარელი საფლავს ვეძებდი? საყვარელი საფლავს ვეძებდი. ერთხელ განკოცნ და წავა. რაო? არა, ასტამ შენ არ გეუბნები. რატო გამომხედე? რა ვიცი? სიმღერა არის ეგ. ერთხელ გაკორსებ წავალო და ვერ ნახე და კარგული არ წეიღო, არ წეიღო. წამო. აუ, საყვარელი საფლავს ვეძებდი. ვერ ნახე და კარგულიყო. ო. ო ო ო ო ო. აუ, კაი, ეს როგორ ვერ გამოვიცანი ხა და გამარჯვებას ვარსკვლავები ცის არტყელამ ზედა მთვარე მღერის ყველა. ბოლოდან არ არა, ეს ესე გამახსენდა ბოლო. ბოლოდან დაიწყე შენ. ხო. გამარჯობა. აფხაზეთმა შენი ხო არა? ანუ ხელი, გული, მთვარე, მზე. გამარჯობაო. შენო მიყვარხარო ალბათ. აქეთ მზე, იქ მთვარე. ზედა მთვარე, მზე და მთვარე. ანუ აშკარად არის მზე მთვარე, ხო? და ღამდება ვარსკვლავების. არ არის, მარტო ვარსკვლავი არ არის ყველა სმენია. ვარსკვლავი არ არის კაცო. არ არის, ვარსკვლავი არ არის. ვიცოდი აბა. თითი, აი ის მე ვარსკვლავი მეგონა. ვინ არის? ვიცი რომ შენ შეიყვარებ მთვარეს და მზეს, ულომი ფერს პონი თვალეს, ნათელს. აო, შენც ხელძახში მაგარი ხარ. გადააფარებ ნელს. მე ვიცი რომ გული მზე. აუ, იცი ეს. აბა. ცხელი ძაღლი. მე ვიცი რომ შენ შეიყვარებ მთვარეს და მზეს და და უყურებდი ცეცხელ ძაღლს. უყურებდი ცეცხელ ძაღლს? კი. აა. მე ვიცი რომ შენ შეიყვარებ რანაირად არის. და რა ნა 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 ნა. სულ ღამეა მოკლედ. ჩაქრება. რაო? შაღვინო შელუბლები ბალაბენ? სად ალუბალე? ღამე. ღამე მე და შენ. ღამეა? ღამე, ამე, ამე, ამე. ღამე ქუჩას მიუყვები? მთვარიანი ღამე მე ღვინო მიყვარხარ ყვირის. რატო გადაწყვიტე ხა ის ყვირის? აბა, ნახე აი. ეს აქ რა, ანუ სამი ხაზი აქვს და ესე იგი ყვირის, აა ყვირის რა. ღამე მე ანჯარაში. ღამე მე დალევა შენ გეძახი. ანუ სმაილებით ეგ არის. ეხლა ეძახი გამიღე თუ არა, კარები არ არის ხო ხანჯარი? ღამე. აა. ღამე. აა ის ხო არა ღამე მე და შენ არა შენ არა. ვა. მე ამ ღამე შენთან მინდა, მე ვიცი რომ შენთან. არ არის ეგ? ამაღა მე დავლევ შენ ითამადებ. რა იო? რა? ამაღა მე დავლევ შენ შენი თამადა ის თამადაა. აა ეს რა შეიძლება იყოს, იცი? ეს ხო ღამეა. მე სასმელი დალევა და მერე ყვირის დათვრა? არა, მეზობლებს აღვიძებს? ითამადებს, ითამადებს. ამაღა მე დავლევ შენ ითამადებ. მიდი. ყვავილები რა? არა, რა არის? პირველი არის ყვავილი. ხო. ვიცი. ყვავილები. ერთად ვიმღეროთ გინდა? ყვავილების სამშობლო ხარ შენ საქართველო? არა. ეს არის არა, ვიცი. ვიცი. ყვავილები საქართველო. რომელია? ყვავილების ქვეყანა. აა, ყვავილების რაღაც აზე. აი ესეთი ურთიერთობა გვაქვს მე და ჩემს უფროს მეგობარს ასტამას, ასე გამოხატავს სიყვარულს. ხო ესე არის? რა? ყვავილების ქვეყანა ჩოქვით შემოვიარე. ყვავილების ქვეყანა. ხო, ის ქვეყანა იყო. ჩოქვით შემოვიარე. ეს მაგარი იყოს. კაი, სანამ ერთობა გივი გამოვიშვი, ეგ მე გამოვიცნო. აა, შეკითხვა, წავიდა მატარებელი ლიანდაგი. ვაგონი მიქრის? არ უნდა მიქროდეს. ეგაა? ეგ არის? ვაგონი მიქრის? სად? მიმყავართ მატარებლის ლიანდაგსა და აა, დამავიწყდა ტარარირა ტარარირა მოიც მიგებს ხო ასტამა ეხლა? რამდენი ანგარიში? ტარარირარირარა სად მივყავართ? ეგაა? მე გამოვიცანი. სად მივყავართ? აა, ღადაობ, რა მარტივი იყო თურმე. ჩავიბა, ჩავიბა, ჩავიბა. წავიდა დენ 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 დენ. სად მივყავართ მატარებლის აი ეგ არის. აქედან აქედან წავიდა. სად მივყავართ მატარებლის ჩემი უფრო აქტიურია რა, ჩემი. აუ რა ეს არის? პატარა, მერე ის გოგო, პატარა მერე და რაღაცა მთა, პატარა კიდე და ღრუბელი, პატარა გოგო და მე კარგა? პატარა გოგო და მე კარგა, წითელი იქნება და ფერი უეჭველი. ხო, ეს რა არის? აა. ბიჭო, პატარა ხარ ვიფიქრე თავიდან ისე რომ პატარა ხარ, პატარა ხარ, პატარა. არა. პატარა ხარ, პატარა ხარ, პატარა ხარ, არა. პატარა. რა? პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა, პატარა ნინა, პატარა მზე. პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა, პატარა ცამი და მე პატარაზე რაც იცოდი ვიმღერებ ამას, ამის სიჯობ. ეგ არა. პატარა ყველი და პატარა პური და პატარა ამჭადი და აა. ვიცი ეს. ეს არის ბატონი ვაჟა აზარაშვილის სიმღერა არის. პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა. ეს კომპოზიტორად რო თქვი, რატო არ მithkhარ როგორ გსოდნია? თორნიკე, არ ვიცოდი რომ ესე იცოდი. იცი ვაჟა აზარაშვილი. როგორ არა ვაჟა ნანახი ყავს? ნანახი არ მყავს, ნანახი არ მყავს, მაგრამ ისე ვიცი. მე მივხვდი რატო ვაგებ ხოლმე რა, როცა ვაგებ. აი ვერ ვხედავ კარგად. და შენ მაგაში მჯობნი. აბა მოდი გაიკეთე ძმაო. მიდი დავაი. მიდი აბა. ვა! მიდი. გამოვიშვი. ხო მაგრამ მოიცა ესეც ვეღარ ვხედავ ნუ. მოიცა? კაი, იყოს მიდი აბა ერთი გამოშვი მაინტერესებს. აი იცი. სიყვარულმა დრო არ იცის ღამე. კავშირები ხატია. აუ მომეცი ერთი მომეცი დამიბრუნე. დროზეა სიყვარული რაღაც. აა. სიყვარულის დროა. არა, შანსს მოგცემ, მიდი, მე ვიცი. სიყვარულის დროა ღამე მე და შენ. ეს არ არის? არა. ვახ. სიყვარული. დრო, საათი. ქვიშის საათი და ეს რაღაც ისევ ღამეა. ისევ ღამეა. გული, დრო, ღამე. სიყვარულმა დრო არ იცის? ხო, მაგრამ ეგ არა მე გავშიფრე და სიმღერა არ ვიცი. მეთქი სიმღერის სახელი. არა სიყვარულმა დრო არ იცის. სიყვარულმა დრო. მეგობრობა 24 საათიანია და რაღაც ეგეთი. რა? გული ელოდება ეს ხო ეგ არის? კაი რა. გული, დრო, ხო? ხო. და ღამე. დრო ყველად კი ვიც აიღებს მე არა. გული გული ელოდება? ეს ტონალობა რო შევცვალე. გული ელოდება. ეგა? ნა ნა წაგე ქათამო. ამოიცა? გული ელოდება ღამეს? ნა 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 გული ელოდება ღამეს. ამ მუსიკაზე ვიქეიფოთ გინდა? რო დავლეთ. ეს მუსიკა ჩავართოთ. ჩავართოთ. აი აუ რა აუ აი ხა შენ თუ არ ამიხსენი მე ვერ ვხედავ შენ ძმა. მე შენ ცოტა მოგვიწია ახლოს რა. თან მე უნდა გამოვიცნო ყველა მე შენ. რაო? მე შენ. ბოლო. ავწევ ჭიქას, ვიტყვი ისევ ლამაზ სიტყვას, ადრე ის ვიცი შენ ჩვენ ორნი შენ ორი ფეხით მივდივართ სადღაც შორს გთხოვ ღამე არ დაიძინო. ჩაქრა. ეს რაღაცა პოემაა. მე მგონი მთლიანი ტექსტი არის სიმღერის. ბოლოს ეძინება მე შენ ბოლოს კი მე მე ანუ შენ გიმღერი ესა. შენ გიმღერი თვილის ქალაქო? არა, რა თბილისს დაინახე. აუ ის ღამე და ლამაზი ის იყო. ის ორია უყვართ ერთყოფა ერთმანეთი. ის ფეხის გულებია კაცო? ის არის ფეხის ნაფეხურები და წახვედი შენ გაიხარე ძმა. მე ხომ შენი ლანდი ვარ. შენს კვალ და კვალ დავდივარ. ხო ეგ არის? ის ერთობა ალბათ. მოვა. არა, ის ორნი, ჩვენ ორნი. ორი ფეხით მივდივართ. მე ხომ შენი ლანდი ვარ. ეგ არის ხო? მე არ ვარ. მეტი არის ეგ ეგ ნახა რა პირველი ხო ეგ არის. მე ხომ შენს კვალ და კვალ დავდივარ. შენ ღამე იქნება მან სადღაც ახლა. ჰა? შენზე ლოცვით ღამე ნათები. ხო მითხარი ღამე კიდევ ღამე. ეს არის აუ დამოვიწყდა ეხა რა იყო ბიჭო. მე ხომ შენი ლანდი ვარ. შენ კვალდა კვალდა მდივარ. იჰუ, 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 იჰუ. მოკლედ რა. ვინ მოიგო არ ვიცი. ძალიან კარგად ვითამაშეთ, ძალიან კარგად გავერთეთ. ძალიან კარგი გადაცემა იყო. ჭუტა, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან მოხვედი. ძალიან ბევრი ვიარე. ძალიან მადლობა რომ ძალიან ცოტა მოგვთხოვე ამ ყველაფერში. როგორ მოგეწონა თამაში აბა? არა, კაია, უბრალოდ იცი რა არის? სამწუხაროდ ყველა სმაილიკის ის რო არ ვიცი გაშიფრა, მერე მისადაგება, ეს სიმღერა ცოტა ის არის. ცოტა რთული იყო შენთვის, მაგრამ მაინც ხუთი, ანუ ისეთი ბრძოლა იყო რა, ანუ იცი რა არის, ეს უფრო ახალგაზრდების თამაშია. არა, ასტამ, შენც ახალგაზრდა ხარ, იმიტომ რომ ყველაზე ახალგაზრდულ თამაშს აკეთებ. სისხარტე უნდა ამას და იმიტომ. დაგვიწერეთ მეგობრებო კომენტარები, დაალაიქეთ აუცილებლად ვიდეო, გამოიწერეთ არხი და სხვა საინტერესო ვიდეოებით დაგიბრუნდებით ძალიან მალე წარმატებები ყველას. მადლობა გივის.